la mort. Et du domaine de la foi. Vous avez bien raison de croire que vous allez mourir, bien sûr. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენი პოდკასტის მესამე ეპიზოდი დაეთმობა პრინციპში სტატიას, რომელიც მეც და შოთომ დაახლოებით ერთსა და იმავე დროს წავიკითხეთ, შოთოს რეკომენდაციით წავიკითხე მე და ძალიან დამაინტრიგებელი და საინტერესო გამოდგა. საქმე ეხება გიგა მამინაშვილის სტატიას, რომელსაც თუ არ ვცდები ქვია ფსიქოვირუსოლოგია. პანდემიის ფსიქოანალიტიკური ანთროპოლოგია. ეს სტატია დაიწერა თორცები მარტის ბოლოს, როცა პრინციპში ახალი დაწყებული იყო ის წყება საგანგებო მდგომარეობების და კარანტინის რეჟიმის გამკაცრების, რომელიც შემდგომ კიდევ უფრო ინტენსიური გახდა, თუმცა ბოლო დღეებში უყურებთ როგორ ამცირებენ ამ ზომებს რიგი ქვეყნები კიდევ უფრო ამკაცრებენ. პრინციპში სტატია იყო ძალიან საინტერესო ცდელობა ჩემთვის გაიაზრებინა პანდემიური მომენტი ფსიქოანალიტიკური აპარატით, ფსიქოანალიტიკური თეორიული და კლინიკური ფსიქოანალიტიკური აპარატით და შლიდა ისეთ მაგალითისთვის დეტალიზებულ თემებსაც, როგორც არის ხელისდაბანის რიტუალი, თუმცა ეხებოდა ისეთ შედარებით უფრო მაკრო თემებსაც, როგორც არის მაგალითად სიმბოლური და სოციალური კავშირების მორღვევა, ხო? მე მინდოდა გიგა შენთვის მეკითხა, როგორ შეიცვალა პანდემიურმა მდგომარეობამ თავად ფსიქოანალიტიკოსის პრაქტიკა. რამე მნიშვნელოვანი ცვლილებებია? რა თქმა უნდა, დავიწყოთ ჯერ თუ გნებავთ ფიზიკური ცვლილებებიდან, ფიზიკური ცვლილებებიდან, იმიტომ რომ ჩვენ ყველა არა მხოლოდ ფსიქოლოგები, ყველა იზოლებული იმუშაოს ონლაინ და რა თქმა უნდა პაციენტებთან, რომლებთანაც დიდი ხანია უკვე მუშაობ, ისე როგორც ჩემი კოლეგები, მათთან ონლაინ მუშაობის გაგრძელება, ესე იგი Skype-ით, WhatsApp-ით და ასე შემდეგ, გაცილებით უფრო ადვილია, ვიდრე პაციენტებთან, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ თხოვნა, რომ ეხლა დაიწყონ ანალიტიკური პროცესი. და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მათ შევთავაზოთ კონსულტაცია, ერთგვარი ფსიქოლოგიური დახმარება, ან ფსიქოთერაპია, ვიდრე ფსიქოანალიზი ამ სიტყვის უფრო ისეთი კაცრი გაგებით, იმიტომ რომ ფსიქოანალიზში მაინც უნდა ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იცნობდეთ პაციენტს, იცნობდეთ მის სხეულს, რომ სხეული იყოს წარმოდგენილი, იმიტომ რომ სიტყვას წონას აძლევს სხეული. ამიტომ ბუნებრივია ბევრი რამე შეიცვალა, მაგრამ რაც შეეხება კლინიკას, ჩვენ არ ვიცით ყოველ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ არანაირი გამოცდილებაში არავის არ ქონია პანდემიის დროს ან ასეთი სოციალური, ეკონომიკური თუ სანიტარული კატასტროფის პირობებში მუშაობა, ვის ხანგრძლივი გამოცდილება ბევრ ჩემ კოლეგას არ ქონია, ვინც კაბინეტში მუშაობს 7 და ასე შემდეგ. ამიტომ ძნელია იმის თქმა, თუ რა შეიცვალა პაციენტებთან, პაციენტების ფსიქიკურ ცხოვრებაში. ბუნებრივია ერთი რამის აღნიშნა შეიძლება, რომ ისინი უფრო მეტ სიზმარს ხედავენ, იმიტომ რომ მათი ყოველდღიური აქტივობას, პროფესიული აქტივობა, ფიზიკური აქტივობა, ადამიანებთან ურთიერთობა და შემდეგ, რა თქმა უნდა, და სოციალური კავშირებიც მათ შორის გაღარიბებას განიცდის და ასეთ შემთხვევაში არაცნობიერ ფსიქიკურ აქტივობას და რეგრესიულ პროცესებს მეტი ადგილი ჩნდება იმისაც, რომ სუბიექტი რეგრესირებს. ხო, მოგეხსენებათ, რომ ის სახში დადის ხალათით, ჭამს მთელი დღე, უყურებს ტელევიზორს, ძინავს იმაზე მეტი ვიდრე ამის შესაძლებლობა ექნებოდა ჩვეულებრივ დროს, ამიტომ გარკვეულ რეგრესიულ პროცესებს აქვს ადგილი. ამ სიტყვის თუ გნებავთ, კარგი გაგებითაც, ერთგვარ სომნამბოლიზმს ბჭყალებში, ამიტომაც ეს პაციენტები ბევრ სიზმარს ხედავენ
და ბევრი ისეთი არაცნობიერი ფორმაცია და ფანტაზმი და წარმოსახვითი პროდუქტები გაჟღერდა სეანსების დროს, რომლებსაც ხელი არ მიგუწდებოდა პანდემიამდე. რაც შეეხება პანიკას და შფოთვით მდგომარეობას პაციენტების, რა თქმა უნდა, იმის გაზვიადება არ შეიძლება, რომ მაინც და მაინც ეხლა ნახეთ არის მთელი ისტერია იმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ძალიან ისტერიულად რეაგირებს, რომ ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, დარეკეთ თუ გჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ არანაირი განსაკუთრებული საჭიროება ჯერჯერობით ამის არ დგას. რიგი მიზეზების გამო პირველ რიგში ეს ჯერ კიდევ ფროიდმა სტატიაში ნარცისიზმის შესახებ 1914 წელს და მანამდეც ხაზგასმით აღნიშნა ეს კლინიკური ფაქტია, რომ საგანგებო მდგომარეობების დროს, საომარი მდგომარეობების დროს, სტიქიური უბედურებებისა და პანდემიის დროს ნევროზი როგორც ასეთი ხდება. სანამ ესე დეტალურად გადავალთ რაღაცებში, ანუ ბევრმა პრინციპში არც იცის რა არის ფსიქოანალიზი. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ყველას გაუგია ასე თუ ისე, მოდი არ ვიგულისხმოთ, რომ ყველასთვის ნათელია რა არის ფსიქოანალიზი და სანამ ამ მომდევნო უფრო მათ დისკუსიაში წავალთ, მე მინდა გითხო, და მოკლედ და ფართოდ რომ დავახასიათოთ რა არის ფსიქოანალიზი. ხო, მე სადღაც შენი სტატია ვნახე ინტერნეტში, სადაც გიწერია ასეთი რაღაც, რომ ფსიქოანალიზი არის რელიგიის, მედიცინის, ფილოსოფიის და მაგიის გზაჯვარედინზე მდებარე რაღაც დარგი, ხო? რაც განსაკუთრებული ადამიანური აქტივობა, ხო? არც ზუსტი მეცნიერება, მაგრამ არც მაგია არ არის, ხო? აი ძალიან მოკლედ რომ უთხრათ, ვისაც შეიძლება არ ქონდეს კარგად გააზრებული რა არის ფსიქოანალიზი და რაც როგორ გვეხმარება ფსიქოანალიზი როგორც სპეციალიზებული დარგი, აი ესე პანდემიურ მდგომარეობაში. Თული კითხვა რა არის ფსიქოანალიზი? პირველ რიგში ფსიქოანალიზი არის მოძღვრება ადამიანის ფსიქიკური ცხოვრების შესახებ და ადამიანის ფსიქიკური ცხოველქმედების და ამ ასე ვთქვათ, ფსიქიკური აქტივობის მექანიზმების შესახებ, იმიტომ რომ ფსიქოანალიზმა აღმოაჩინა, რომ სიზმრებს, სიმპტომებს, ნორმალურ ფსიქიკურ ცხოვრებას, ისევე როგორც განსაკუთრებით პათოლოგიას, სიმპტომის ფორმაციას, ჰალუცინაციებს, ობსესიურ სიმპტომებს და ზოგადად მათ შორის შემოქმედებით და სუბლიმაციის, ასე ვთქვათ, პროდუქტებსაც, ხელოვნებას, შემოქმედებით აზროვნებას და შემდეგ გარკვეული კანონზომიერებები უდევს საფუძვლად. და ხშირ შემთხვევაში ეს კანონზომიერებები არის უნივერსალური. ამიტომ ფსიქოანალიზი არის მოძღვრება, რომელიც ეფუძნება რა ფსიქიკური აქტივობის, ფსიქიკური დინამიკის, სტრუქტურისა და ეკონომიკის სამ ღერძს, ის ცდილობს ახსნას, გაიგოს და უპასუხოს როგორც ნორმალურ ფსიქიკურ ცხოვრებას, ასევე ფსიქიკურ აშლობებს. და ამავე დროს, რადგანაც ბუნებრივი ადამიანის ფსიქიკასთან განუყოფლად არის დაკავშირებული კულტურა, რომელშიც ის ცხოვრობს, ენა, რომლის სუბიექტიც ის არის, სოციუმი, რომელთანაც ის იდენტიფიცირებულია და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე ფსიქოანალიზს აქვს მოკრძალებული ამბიცია, თქმა უნდა, სხვა სოციალურ მეცნიერებებთან მიმართებაში, მოკრძალებული ამბიცია, რომ დატოვოს კლინიკური სფერო, კლინიკური ჩარჩო, ასე ვთქვათ, და იკვლიოს სოციოკულტურული ფენომენები, სოციოპოლიტიკური თუ რელიგიური ფენომენები და ამას შეიძლება უწოდოთ ზუსტად ფსიქოანალიტიკური ანთროპოლოგია ან ფსიქოანალიტიკური კვლევები სოციუმის სფეროში. ჩვენი საზოგადო. აი, ეხლა შენ სტატიას რო მივყვეთ, ხო, ესეთი რაღაც გიწერია, რომ პანდემია როგორც ეს ვირუსი, როგორც ბიოლოგიური რეალობა არ გვევს სიმბოლურ წესრიგს, ხო? ანუ ერთ შეხედვით ყველასთვის შეიძლება არ იყოს ცხადი ეს დაყოფა სიმბოლურ წესრიგსა და ვირუსის ბიოლოგიურ რეალობას შორის, ხო? ამაზე თუ შეგიძლია რომ გითხრა ეს მაგათ ლაკანიანულ ფსიქოანალიზში როგორც არის დაყოფილი ეს სამი დონე, სამი რეგისტრი. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნახეთ რა შეესახმე. მე როგორც ენის სუბიექტი, როგორც კულტურის სუბიექტი, როგორც პროდუქტი გარკვეული დისკურსების, რომელთაც ჩემი დაბადების მომენტიდან დაბომბილია ჩემი არაცნობიერი, იმიტომ რომ მე რო ვიბადები, თავიდანვე ადამიანურ გარემოში ვიბადები. მე ბუნებასთან, ბუნებრივია და რა თქმა უნდა დაკარგული მაქვს კავშირი შესაბამისად, მე აღარა ვარ ინდივიდი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ინსტინქტუალურ მიზანშეწონილობას არის დამორჩილებული როგორც ცხოველი.
შესაბამისად ის რაც ის რომ მე ვიცი რომ მე ვარ მოკვდავი და ასე შემდეგ ამას მხოლოდ და მხოლოდ ასატანს ხდის ის რომ მე ვარ სიმბოლური წესრიგის ნაწილი, ენობრივი წესრიგის ნაწილი. მაშინ როცა ეხება საქმე აი ამ პანდემიას და ვირუსს, ჩვენ ვიცით რომ ეს ვირუსი სხვა არაფერია თუ არა ბუნება. ვირუსი არის რაღაც რაც იბადება ბუნებაში. ისევე როგორც მაგალითად არ ვიცი, ნებისმიერი სტიქიური უბედურება მიწის ხარიშხალი, ვირუსი, ყველაფერი განეკუთვნება ბუნებრივ მოვლენათა რიგს. შესაბამისად და ის რაც მე ემართება არა ჩემს სოციალურ სხეულს, რომელიც იდეოლოგიით, პოლიტიკური იდეოლოგიით თუ სხვა მოძღვრებებით არის გამყარებული რელიგიური, ის რაც ემართება არა ჩემს სოციალურ სხეულს, ან ჩემს ფსიქიკურ სხეულს, რომელიც არის სიამოვნებისა და ტკბობის ადგილი, აუტოეროტიზმის ადგილი და ასე შემდეგ, არამედ ვირუსის დროს, ესე იგი პანდემიის დროს პრობლემა რაღაც ცუდი ემართება ჩემს რეალურ სხეულს. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, არა სხეულს, არამედ ორგანიზმს. და ორგანული და სამედიცინო რეალობა ბუნებრივია იჭრება ჩემს ფსიქიკურ ცხოვრებაში, ფანტაზმატიკურ ცხოვრებაში, წარმოსახვით ცხოვრებაში, რომელიც ასატანს ხდის ჩემს რეალურ სხეულს, იმიტომ რომ ჩემი სხეული არის ფანტაზმის, წარმოსახვის ადგილი, ის არის ასე ვთქვათ, მე ჩემი სხეულით ორიენტირებ სივრცესა და დროში, მე ჩემი სხეულით ორიენტირებ კულტურაში, მთელი ეს ჟესტიკულაცია, რომელიც ახლა არის აკრძალული, ვთქვათ, ეს არის ის სიმბოლური მნიშვნელობის ჟესტები, რომლებითაც ხდება ორ და სამ სუბიექტს შორის ურთიერთობის სტრუქტურაცია, შესაბამისად, ჩემი სხეული, როგორ ვთქვათ, საქმე ხდება ჩემს ორგანიზმს, იმიტომ რომ მეუბნებიან, რომ ეს ორგანიზმში მოხდება ეს ვირუსი და შენ. კი, ეს ბევრმა შეადარა ომს, მაგალითად იქ დონალდ ტრამპმა თქვა, რომ მე ომის პრეზიდენტი ვარ, ანგელა მერკელმა თქვა, ეს მეორე მსოფლიო ომის კრიზისის უტოლდება პრობლემები, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ომი, რომელსაც არა იდეოლოგიები, არა ასე ვთქვათ, თუნდაც ფანატიკური უდევს საფუძვლად, არამედ სანიტარული ლოგიკა. ანუ ჩვენ ვემორჩილებით, რომ ომში შეიძლება ვინმე იდენტიფიცირდეს პატრიოტთან, გმირთან, იდეასთან, მიწაწყლის დაცვასთან, მტრის ხატი არსებობს ომშია, რომელსაც აქვს სახელი, რომელიც აგრეთვე ანთროპომორფულია ეს მტრის ხატი და არა, ვთქვათ, ისეთი უსწრაფური, როგორც შეიძლება იყოს ვირუსი და ასე შემდეგ. ანუ ეს იწვევს დესიმბოლიზაციას, ანუ ეს რაღაცნაირად მაგდებს სიმბოლური წესრიგიდან. ფაქტია, რომ რაღაცა კარდინალურად შეცვალა ჩვენს სოციალურ სიმბოლურ წესრიგში პანდემიურმა მომენტმა და ამას პრინციპში შენს სტატიაში მონიშნავ და ვთქვათ, ბევრი არაფსიქოანალიტიკოსიც უსვამდა ამას ხაზს, რომ მასზე რეაქცია იყო გარკვეული პანიკა, ხო? და შენ თვითონაც პანიკას უწოდებს სოციალურ პანდემიას. მაგრამ ეს თემაც რო გავშალოთ, უბრალოდ კითხავ, რატომ გამოიწვია ვირუსმა პანიკა, რატომ იწვევს ის იმ შფოთვებს, რომელსაც ასე ყოველდღიურად და უფრო და უფრო გამძაფრებული, უფრო და უფრო ინტენსიური დოზებით ვაწყდებით და რატომ ჩნდება გარკვეულწილად, რატომ იკარგება საზრისი ჭყალებში, ამ სიტყვის არა, ვთქვათ, ფილოსოფიური გაგებით და ვთქვათ, ეგზისტენციალური ფილოსოფიის გაგებით, არამედ იმ აზრით, რომ მოიშლება ის აღნიშნულები, რომლებიც ჩვენი ენის სუბიექტების ყოველდღიურ ცხოვრებაში, სიმბოლურ წესრიგში, საზოგადოებრივ ურთიერთობებში, ინტერპერსონალურ ურთიერთობებში ჩვენ რეპრეზენტაციას აკეთებდნენ და ჩვენ გვაძლევდნენ საშუალებას ვიდენტიფიცირებულიყავით, ვთქვათ, ამა თუ იმ რომლებიც აღნიშნავდნენ ჩვენ სუბიექტს, სხვა სუბიექტებისთვის. კი ბატონო. რატომ გამოიწვია პანიკა? რატომ ამ მასშტაბზე ვთქვათ? მე ვიტყოდი, რომ პანიკის ფაზა ჯერ საქართველოში არ დამდგარა და შესაძლოა არც დადგეს, იმიტომ რომ პანიკაში არის რაღაც, პანიკურ შფოთვაში არის რაღაც
სრულიად რეალური, რომელიც სიმბოლიზაციას ხელიდან უსხლტება. საქმე ეხება სიტუაციას, როდესაც რაღაც მომენტში მე სრულიად რეალურად მიმაჩნია ძალიან მოკლე მომენტში, იმიტომ პანიკა მოკლე ხანს გრძელდება, ხო ეს არ არის გენერალიზებული შფოთვა, რომელიც სუბიექტი შეიძლება დილიდან საღამომდე კონდეს წლების განმავლობაში. ეს არის მდგომარეობა, რომელიც გეუფლებათ აღწევს თავის პიკს და მერე მოდის ქვემოთ, სულ შეიძლება გაგრძელდეს მაქსიმუმ წუთნაკლებად. ამიტომ ეს არის მდგომარეობა, როდესაც ჩემი სიკვდილი მე მოცემულ მოკლე დროით მოკლე სტატიაში არ მიცემ, მაგრამ ეს უნდა იყოს ალბათ დროის მოკლე მონაკვეთში მე წარმომიდგება როგორც რაღაც აბსოლუტურად რეალური და როგორც რაღაც აბსოლუტურად გარკვეული. და ეს ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ ხედავთ სიკვდილის ფიზიკურ რეალობას. რაც მაგალითად ომში ძალიან ის არის, მაგალითად დამომვიდრო და ასე შემდეგ. მაგრამ ჯერჯერობით, რასაც ვაკვირდები საქართველოში, უფრო მეტად არის არა პანიკური პრობლემატიკა, არამედ რა თქმა უნდა ისევ აფექტურ სფეროში ვrჩებით, ანუ ფსიქოაფექტურ სფეროში, თიმიას რო ეძახიან ფსიქიატრები, ანუ განწყობის, ბუნება განწყობის აშლილობებს, აშლილობებზე ვერ ვილაპარაკობ, რადგან საზოგადოებას აქვს ბუნება განწყობის აშლილობა. შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ვყოფით მანიაკალურ ფაზაში. მანიაკალური ფაზა არის ის, რომ ყველა გახარებულია, როგორც წეროთ Facebook-ზე სახეთ. ანუ აღთქინება არის გარკვეული, იცვლიან ამ ციფრებს, გამოვიდა ბატონი თენგიზი, გამოვიდა ბატონი პეტრე, ეხლა კოზით ვაზიაროთ, ზოგი ამბობს, რომ არ დავსნებობდები და რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტად ხდება ესე იგი მანიაკალური, ანუ ეიფორიის, აგზნებადობის მდგომარეობა, რაც უფრო ხანგრძლივია, მით უფრო დიდი რისკია მომავალში პანიკური მდგომარეობების განვითარების, ისევე როგორც დეპრესიული მდგომარეობების, რასაც უწოდებენ სხვაგვარად საზოგადოების კოლექტივის მელანქოლიზაციას. ეხლა რა თქმა უნდა არ მინდა შევადარო, იმიტომ რომ მართლა არ გავს ეს ერთი სიტუაცია მეორეს, მაგრამ ვისაც ახსოვს, მაგრამ თქვენ აბსოლუტურად გეცოდინებათ და კადრებით გეკნევათ ნანახი, როცა საბჭოთა კავშირი დაინგრა, ამან გამოიწვია მანიაკალური აღთქმების მდგომარეობა საქართველოში, რაც საბოლოოდ გამოიხატა ეროვნული მოძრაობის სრულიად ბოდვით კონსტრუქციებში, ბოდვით პარანოიულ კონსტრუქციებში. ეს იყო ლენინის ძეგლის ჩამოგდება, რამაც შეფულზეც არის ელე, რა თქმა უნდა, და მანიაკალური მდგომარეობა, ყოვლის შემძლეობის ფანტაზმი, როცა შეიძლება ბორჯომი გავყიდოთ, წასმოუჭიჭკნით და ასე შემდეგ. და ერთი ასე ვთქვათ მიმართულება იყო მანიაკალური და მეორე მიმართულება იყო პარანოიზაცია, ესე იგი რომ ყველა არის აგენტი, რომ ჩვენ გადავრჩებით ხოლოდ და სხვები დაიღუპებიან და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით და მერე თქვენ მოგეხსენებათ რა ფაზა დადგა ძალიან მალე, ეგრეთ წოდებული 90-იანები, ანუ შევარდნაძის პერიოდი, ემთხვევა მელანქოლიზაციის პერიოდი, ტოქსიკომანია, ალკოჰოლიზაცია, გლოვა, დაკარგული იდეალების, სიცარიელის კლინიკა, ფსიქოსომატური კლინიკა, ადამიანები იხოცებიან ინფარქტით, კუჭის სკული, უპატრონობა და ასე სიბნელე ციფრით. და მერე გამოსავალი იყო მესამე ფაზა, რა თქმა უნდა, როცა ეს ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების დაიძრა და შევარდა ეკლესიაში და ისევ დაუბრუნდა ასე ვთქვათ პარანოიული გამოსავალი პოვა, ანუ მერე მოგეხსენებათ რაც ვთქვათ, ამა გაბრიელის საფლავების თხრა და მთელი ეს რელიგიური ბოდვა, ანუ საბოლოო ჯამში ეს ჩამოყალიბდა რელიგიური ბოდვა. მაგრამ დღეს ახლა ამ COVID-თან დაკავშირებით, COVID-19-თან დაკავშირებით უფრო მეტად შეინიშნება Facebook-ზე, ტელევიზორშიც, ყველგან ესეთი მანიაკალური, ესეთი ტონუსში მყოფი ხალხი, რომლებიც საკმაოდ ხიარულად გრძნობენ ჯერჯერობით თავს. აი, გიგა, ჩაგიტრები. მე მაგალითად ეს კითხვა მინდოდა დამესვა შენთვის რა, რაღაც თითქმის ყველას ეს გჭირს, რომ ეს სტატისტიკის საიტები, რომლებიც შეიძლება ყველანაირ დეტალში ნახოს, სად რამდენით მოიმატა და სხვადასხვანაირი მრუდები და ამ შემდეგ, მე პირადად რაც მოვიშალე ექჩვევა, პირველ 1-2-3 კვირა დილას ვიღვიძებდი, პირველი ამას ვამოწმებდი, ღამე ვიცინებდი და რაღაცა ანუ რანაირად მიიღო ამ სიამოვნება, ხო, საშინელება, მაგრამ რაღაცნაირად პერვერტულ სიამოვნებას მივიღებდი ამ რიცხვის. არის აქ პერვერტული, მაგრამ ეს სიტყვა პერვერტული თქვენ ამავე დროს სწორადაც ახსენეთ და ჩემი აზრით თან ცოტა წყალებშიც უნდა ჩავსვათ ეს სიტყვა, იმიტომ რომ ზოგადად ჯერთი საზოგადოების დიდმა ნაწილმა პარანოიზაცია განიცადა. პერვერტიზაცია კი პარანოიზაცია, იმიტომ რომ ადამიანებმა თქვეს რომ ეს გამოგონილია, ეს ის არის თავიდან დაიწყო, არა? მაგრამ მე ფეხი ვერ მოიკიდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად გლობალური რო გახდა
მე უბრალოდ ვეღარ გაიგეს ვის რა შეჭირდება ყველა ცუდად იყოს ხო ტერმინი ჩინეთს სჭირდებოდა რომ ამერიკა ცუდად ყოფილიყო მაგრამ ყველა სჭირდებოდა რომ ყველა ცუდ დღეში ჩავარდნილიყო და ნუ აღარ დარჩა ადგილი და რაც შეეხება აი ამ ყურებას ზოგადად ადამიანთან ჩვენ ვიცით რომ არსებობს ორი წამყვანი ლტოლვა ეს არის სექსუალური ლტოლვა და დესტრუქციული ლტოლვა ანუ თანათოსი ანუ სიკვდილის ლტოლვა ფროიდის კლასიკური შეხედულების მიხედვით ვთქვათ და რა თქმა უნდა ჩვენ როცა ვხედავთ დესტრუქციის ესეთ ფართო მასშტაბებს გარკვეული მიზიდულობა ამას ახასიათებს თუ გნებავთ როდესაც ხდება ავტოკატასტროფა და იმ ადგილას მანქანები ნელა დადიან იმიტომ რომ ყველა ანელებს და უყურებს ამას ამ დროს შეიძლება ითქვას, რომ ის რასაც აშუქებს მედია არის ჩვენი არაცნობიერი, ანუ არაცნობიერი გარკვეული თვალსაზრისით განსაკუთრებით დესტრუქციული ნაწილი შუქდება. და მეორეს მხრივ, როდესაც ჩვენ არ მუშაობთ, ჩვენ სახლში ვართ, სახლიდან მუშაობთ და როდესაც ძალიან ბევრი ის ინვესტიციები, ასე ვთქვათ, სოციალური, კულტურული, პროფესიული ინვესტიციები, რომლებიც ჰქონდა ეს ლიბიდო, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ენერგია სულიად თავისუფალი რჩება. ამ COVID-19-ს როგორც ობიექტს ისე იყენებს, როგორც ინვესტიციის ობიექტს, როგორც ფსიქიკური ინტერესის საგანს. და ეს არის ზუსტად მანიაკალური ასპექტი, რომ კიდე და კიდე უნდა მოგვეწოდოს ეს ინფორმაცია, რომ თავი შევინარჩუნო ამ ეიფორიაში. ამ ეიფორიის უკან ყოველთვის დგას უმწეობის განცდა. უკანა პლანზე, იმიტომ რომ ეს ეიფორია და მანიაკალური რეაქცია, ასე ვთქვათ, სხვა არაფერია თუ არა კომპენსაცია შფოთვის, კომპენსაცია უმწეობის მდგომარეობის. სხვა უფრო ზუსტად რო ვთქვა, თავიდან ესეთი ინფორმაცია და ესეთი დაჟღერებები პრო არის მსოფლიოში პანდემია, რომ ყველანი გადავიკეტებით, რომ ქუჩები დაცარიელდა და ასე შემდეგ, თავიდან სინამდვილეში იწვევს ძლიერ შფოთვას. მაგრამ ეს შფოთვა გარკვეული დროის განმავლობაში კომპენსირებულია ეიფორიული მდგომარეობით და მანიაკალური მდგომარეობით. და ამ მანიაკალურ მდგომარეობას ახასიათებს იდეალიზაცია. შეუძლებელია იდეალიზაციის გარეშე მანიაკალური მდგომარეობა შენარჩუნდეს დიდხანს და ბუნებრივია ეს იდეალები გახდნენ ეს ექიმები ჩვენი, რომლებიც თავისთავად საკმაოდ საფათოსიც მოხალხეა, მაგრამ ნუ ეს ცოტა გადაჭარბება ზუსტად კიდევ უფრო გვაჩვენებს იმას, რომ გვინდა რომ მაგაზეც კითხოთ. მე უბრალოდ მინდოდა რომ პატარა ჩართოსავით გამეკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მენიშნა, რასაც ამბობ პარანოიზაციაზე, ხო? წინა პოდკასტის ეპიზოდი გქონდა კონსპირაციის თეორიებზე და ვისაუბრეთ იმაზე, როგორ ნოყიერ ნიადაგს ქმნის დღევანდელი პანდემიური მომენტი ზოგადად კონსპირაციის თეორიებსა და კონსპიროლოგიურ აზროვნებასაც. და შენ სტატიაში შემდეგ წავაწყდი რაღაცნაირად შედარებით ნიუანსირებულ არგუმენტს, რომელიც მე მინდოდა რომ იმ ეპიზოდში განმევითარებინა. შენ საუბრობ იმაზე, რომ ეს მდგომარეობა გარკვეულწილად იწვევს პოლიტიკის სიკვდილს. იმ აზრით, რომ ტრადიციულად როგორ კეთდებოდა, ხო, პოლიტიკა, რომ თქვათ, გარკვეული ინტერესთა ჯგუფები, პოლიტიკური ჯგუფები, გარკვეულ სუბიექტის ფსიქიკურ ენერგიას უკეთებდნენ რეპრეზენტაციას, უკეთებდნენ, თქვათ, გადამისამართებას. წარმოადგენდნენ მას. ახლა როცა ვირუსის წარმოშობას ვერავის დავაბრალებთ, პანდემიურ მომენტს ვერავის დავაბრალებთ, ვერც გარემტებს ვერ დავაბრალებთ, რაც თქვათ პოპულისტური პოლიტიკის საფირმო ჟესტია, ხო? რომ დააბრალოს სოციუმის შიგნით არსებული პრობლემა გარედან მოსულ მტერს, რომელიც თავისთავად მისივე გამოგონილია, ხო? და აგრეთვე ვაწყდებით იმას, რომ როგორ ჩართულია ეს კონსპირაციული აზროვნება თითის დადება იმაზე, რომ ეს ჩინელებმა გამოიგონეს, თუ ამერიკელებმა გამოიგონეს, ლაბორატორიაში მოხდათ მას შემდეგ, როგორ ნოყიერ ნიადაგს ქმნის პანიკის დათესვისთვის, ხო? რომელსაც პრინციპში პროდუქტიულად ეწევიან სახელმწიფოები. მაგრამ არსებობს ამ რეალურად უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან კონსპირაციული აზროვნება, როგორც სახელმწიფოს ჟესტი დათესვის პანიკა და სუბიექტის პარანოიდული ჟესტი გაუმკლავდეს იმ გაუგებრობას, რომელიც მის გარშემო, ხო? რაღაც ახსნა მოუძებნოს, თითი დააბოს პარანოია რას ნიშნავს? პარანოია მხოლოდ პერსეკუციის ფოთვა კი არ არის, რომ არსებობს მტერი, უხილავით უხილული, რომელიც მერჩის ვირუსით თუ რაიმე სხვა
სხვა ინსტრუმენტებით პირველ რიგში ამავე დროს პარანოია არის ინტერპრეტაციული ფსიქოზი, ინტერპრეტაციული ბოდვას უწოდებენ, რაც ნიშნავს იმას, რომ მე ვახდენ მოვლენების ზე ინტერპრეტაციას. სხვაგვარად თუ ვიტყვით, პარანოიის პრობლემა და პარანოიული სუბიექტის პრობლემა არის ის, რომ მისთვის შემთხვევითი არაფერი არ არსებობს. ლაკანი ამბობდა, რომ ტუფესინ, ანუ ყველაფერი არის ნიშანი. ყველაფერი, ანუ შემთხვევით არ ხდება, რატო დამირეკა ეხლა ტელეფონმა, რატო მოხდა მაინც ეხლა კოვიდის გავრცელება და ასე შემდეგ. შესაბამისად, როცა პარანოიულ მდგომარეობას ახასიათებს ეს ჩიხური, ინტელექტუალური და ემოციური ჩიხის მდგომარეობა პირველი ფაზა, აქედან პარანოიული სტრუქტურის მქონე სუბიექტი ან საზოგადოება გამოდის ინტერპრეტაციული ბოდით, ანუ ის ინტერპრეტაციას ჩამოაცავს ბოდვით და, რა თქმა უნდა, ეს ინტერპრეტაციები ხშირად ძალიან დახვეწილი შეიძლება იყოს, ძალიან განვითარებული, ჩამოყალიბებული, მაგრამ შეუძლებელია თუ კარგად მოусმენთ, იქ არ გაიპაროს რაღაც მნიშვნელოვანი. ეს რაღაც მნიშვნელოვანი არის თუ რამდენად ეს კონსტრუქცია არის აცდენილი რეალობას. და ეს ყოველთვის ჩანს, იმიტომ რომ ბოდვას რატომ არის ბოდვა, რომ ის ვერ მოიხელთებს რეალობას, მას მაინც ხელიდან მოსხდება სინამდვილე როგორც ასეთი. და რაც შეეხება პოლიტიკას, ამ შემთხვევაში ძალიან სამწუხაროა და სახიფათოც ის, რომ მედიცინა ხდება ყოვლის შემძლე დარგი, მედიცინა და მეცნიერება. სამედიცინო დისკურსი, რომელსაც ეფუძნებოდა და სამეცნიერო დისკურსი, რომელსაც ეფუძნებოდა კაპიტალიზმი, როგორც თაკანი ამბობს, მაგალითად, მეტი აწარმოე კიდე მეტი და იყიდე კიდე მეტი, აწარმოე კიდე მეტი. რა თქმა უნდა, ამას მეცნიერება უმაგრებდა ზურგს, სხვა არაფერს ტექნოლოგიები, მთელი ეს гаджеტები და რაღაც ჩვენ გავწევთ, ჩვენ გონია ხანდახან, რომ iPhone-მა გამოიგონა iPhone-ი, ხანდახან, მაგრამ სინამდვილეში საერთოდ რადიოლოგიას, ელექტროფიზიკოსებს, ლაბორატორიებს ჩვენ არც კი ვფიქრობთ ხანდახან იმაზე, როცა მივიდივართ და ფარმაკოინდუსტრიას უყურებთ, ანტიდეპრესანტების მთელი ეს გაუმაძღარი ბაზარი ვთქვათ, თუ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ადრე DSM-ის მიხედვით ძველი გამოცემების მიხედვით დეპრესიის დიაგნოზის დასმისათვის საჭირო იყო 6 თვე უნდა პერსისტირებდეს სიმპტომები. მერე 3 თვეზე ჩამოიყვანეს. ახლა 2 კვირაც საკმარისია იმისთვის, რომ თქვენ მიიღოთ ანტიდეპრესანტებით დანიშნულება მთელ სოფლიოში. ეს საბაზრო ეკონომიკასთანაც არის დაკავშირებული, რომ დეპრესიაში ყოფი ადამიანი ვერ მუშაობს. შესაბამისად, 2 კვირაზე დიდხანს თუ ვერ მუშაობს, უნდა დალიოთ ეს სამალი და ასე შემდეგ. ამიტომ ისედაც სამეცნიერო დისკურსი იკავებდა ერთგვარად მეტრის დისკურსის ადგილს, აი ლაკანიანურად რო ვთქვა. და კაპიტალიზმის სამსახურში და ფერხულში იყო ჩამდგარი. მაგრამ ახლა ნახეთ, ახლა მეცნიერება იძახის, რომ დარჩით სახლში. კაპიტალისტები იძახიან, ახლა მათ შორის მოხდა ერთგვარი რთული წინააღმდეგობა. წინააღმდეგობა. დარჩეთ გასაგებია, ჩვენ გვეხმარებოდი ყოველთვის გამოგონებებით, კიდევ რაღაცა ახალი, მაგალითად, ტელეფონი, რომელიც 100%-იან სიგნალში გადაიღებს სურათს და ღირს $200 მეტი და ასე შემდეგ. სად არის ეს დახმარება, როცა ახლა ამბობ, რომ დარჩი სახლში, იმიტომ მე ვეღარაფერს ვეყიდი და ასე შემდეგ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სამეცნიერო დისკურსი რომელიც გულისხმობს ხრელს სიმბოლურ რეგისტრში, ხრელს. იმიტომ რომ ის ლაპარაკობს მხოლოდ სიცოცხლეზე და არაფერს ამბობს სიკვდილზე. აი ეს არის დიდი პრობლემა მედიცინის თქმებავ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მედიცინას შეუძლია დღეს გვითხრას ყველა ბევრი რამ სიცოცხლეზე, როგორ გავიხანგრძლივოთ ის, როგორ მოუვაროთ თავს, როგორ ვიკვებოთ, რა წამლები მივიღოთ და ასე შემდეგ, მაგრამ არაფერს თქმა არ შეუძლია სიკვდილზე. შესაბამისად, არ არის გასაკვირი, რომ ძალიან ბევრ საზოგადოებაში და ჩვენთან განსაკუთრებით რელიგიური ეს აღდგინება დაიწყო ამ ვირუსთან ერთად, იმიტომ რომ რელიგიას აქვს პასუხი. იმიტომ რომ ამ უაზრობას, ესე იგი უაზრობას რატომ? იმიტომ რომ აზრი ერთადერთი, რომელიც გააჩნია ამ პანდემიას არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ კარგმა ვირუსოლოგმა აგიხსნათ ვირუსის მოქმედების მექანიზმი და ეს აღარ არის ახსნა იმისთვის, რომ 200,000 ადამიანი დაიღუპა. თქვენ როგორც ადამიანს არ გესმით. ვერ ამართლებთ, მე რომ ვირუსი მოქმედებს ასე. ეს ხომ ვერ აწევს 200,000 ადამიანის სიკვდილს. პირველ მსოფლიო ომის ისტორიკოსებმა შეიძლება აწიონ მილიონობით ადამიანის სიკვდილი. მაინც გაუმართლებელია, მაგრამ თქვა რომ ამის შემდეგ მოხდა გადალაგება, მსოფლიო წესრიგი შეიცვალა და შემდეგ, მაგრამ 200,000 ადამიანი მოკვდა, იმიტომ რომ ვირუსს აქვს საცეცები, რომლებიც ჩამოჯრებთან რაღაც ბიოქიმიურ გმაში შედის. და მაშინ როცა რელიგიას შეუძლია, ეს არის რელიგიის უპირატესობა დღესაც,
რის კომპენსაციასაც მეცნიერება ვერ მოახდენს, რელიგია შეუძლია შესთავაზოს ადამიანს მნიშვნელობა, აზრი. მაგრამ ეს აზრი თავისუფლად შეიძლება იყოს სულიად ღრმად პარანოიდული, თქვა და ჩვენი ეკლესია სხვა არაფერს არ აკეთებს წლების განმავლობაში, ანუ ბოლო 25 წელი. მაგრამ ზოგადად შეიძლება რელიგიამ ასეთ შემთხვევაში უფრო ფუნქციონიროს, იმიტომ რომ ნახეთ ადამიანები რას ლაპარაკობენ, რელიგიურად ლაპარაკობენ. აი მაგალითად, ჩვენ უფრო ნაკლებად ხარბები ვიქნებით, როცა დამთავრდება კოვიდი, ჩვენ უფრო მეტად გვეყვარება, ჩვენ უფრო მეტად ვაპატიებთ, ჩვენ თურმე არ გსოდნია რა კარგი ყოფილა ჩემი კოლეგა და შემდეგ ეს ძალიან რელიგიურია ეს დისკურსები და ალბათ ყველაზე ისეთი და რომის პაპის გამოვიდა და თქვა ეს. ხო, რელიგიას კიდევ ერთი პასუხი რაც აქვს, რაც ალბათ უფრო პარანოიდულ აზროვნებას შეწერება, მაგრამ მაინც პასუხია, რომ ღმერთმა მოგვივლინა, ხო, როგორც სასჯელი ამ ცხოვრებისთვის, როგორც აქამდე ცხოვრობდი. ასე თუ ისე მაინც პასუხია, ანუ იმაზე მეტი პასუხია, ვიდრე რაღაცა მოლეკულა მრავლდება უაზროდ. რა თქმა უნდა, აბა, იმიტომ რომ ესე იგი, ნახეთ რა შეიძლება რელიგია ზოგადად ბრალის გრძნობის ინსტიტუციონალიზაციას ახდენს. ანუ ნევროტული ბრალის გრძნობა მე ჩემ სუბიექტის შემთხვევაში სიმპტომების მიზეზი კი აღარ არის ინდივიდუალური ტანჯვის, არამედ მე უერთდები კოლექტიურ, ასე ვთქვათ, კოლექტივიზაცია ხდება ჩემი ბრალის გრძნობის, სადაც ხდება ჩემი ბრალის გრძნობის ეს უფეში სიხარო ვიხმაროთ, ერთგვარი მენეჯმენტი, მართვა, სიმბოლური რიტუალები და არა ისე როგორც სექტაში. იმიტომ რომ სექტაში ბრალის გრძნობის მართვა იქაც ხდება გამოყენება, მაგრამ იქ შეიძლება ისე იგი სექტანტების მრევლმა შეიძლება სისტემატიკა ჩაიგოს. იქ სიმბოლურად ხდება. და შესაბამისად მე რელიგიამ თავაზობს მონანიების რიტუალებსაც, სასჯელსაც, ყველაფერი იქვე აქვს. ეს არის ადგილი, სადაც ყველაფერი არის როგორც საჯარო რეესტრში, ასე ვთქვათ, შეიძლება ყველანაირი სამოქალაქო აქტი განახორციელოთ, იქ თქვენ შეგიძლიათ თქვენ ბრალის გრძნობას ყველანაირი აქტებით მოუაროთ, მეტანიებით, ლიტანიებით, არ ვიცი მე 1000 რამ და როცა ნახეთ როგორ რაღაცა ყველა მორწმუნეს ეუბნებიან რომ ეს შენ ცხოვრებაში იმიტომ მოხდა ალბათ რომ ღმერთ შენ უყვარხარ. ასე ახლა დაგჯის აი ამ არარსებული ან თუნდაც უმცირესი ან თუნდაც სხვილი წოდების გამო და მე შენ უფლის წინაშე წარდგები პირნათელი. რომ არ დაესაჯე, რომ არ მოხსნო და ავარია, რომ არ დაგწოდა სახლი, რომ არ მოხდარიყო ეს ყველაფერი შეიძლება აქ ვერ მოგესწრო ამ გამოსყიდვა ამ წოდებში. ეხლა პანდემიის პირობებში ეს მექანიზმი საყოველთაო გახდა, რომ ღმერთმა გადაწყვიტა, რომ ცალ-ცალკე კი არ დაგსაჯოს ინდივიდუალური სასჯელის ძიებაში შეიძლება გადაიღალა ძალიან, არამედ მოულინოს ერთი საერთო სასჯელი და ცოტა ხანი თვითონ შვებულებაში გავიდეთ. იმ თვალსაზრისით, რომ არ იფიქროს თითოეულ ინდივიდთან რა ტიპის პრობლემატიკა წარმოშოს ინდივიდუალურად. ისმით? და ამან გააერთიანა საზოგადოება. მე აღარ ამაყდა ის, რომ აი მე რაღაცა მჭირს, მე ჩემი უძილობა, ჩემი ფსიქოსომატური პრობლემები, ჩემი შეყვარებულთან პრობლემები, ჩემი ქალებთან და კაცებთან. ეს აღარ არის, რომ ჩვენ ყველანი ერთნი ვართ. საერთო მტერი, ნახეთ როგორ განსაკუთრებით პოლიტიკური დისკურსი იყენებს. საერთო მტერი, დავერთიანდეთ ყველა და ამან მართლაც გამოიწვია ესეთი რაღაცა გამაერთიანებელი, ტოტალური ფუნქცია. ფაქტორი რელიგიაზე მაღლა დადგას რა გარკვეული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ყველანი ძმები ვართ დღეს ჩვენ ვირუსთან გამკლავების პროცესში, მაგრამ ძალიან საშინელი მოსასმენია, როდესაც ჩემთვისაც და ყველასთვის ალბათ როცა გვეუბნებიან, რომ ჩვენ მოგვიწევს ახალ სამყაროში ცხოვრება, რომ აღარასდროს აღარ იქნება ისე როგორც იყო ადრე და ასე შემდეგ. აი ეს საინტერესო ფრაზებია, ვერ ხვდები რატოა გამოყენებული. რატომ აღარ იქნება აღარასდროს ისე გაუგებარია, იქნება უფრო მეტი სიღარიბე, მაგალითად, არ ვიცი, საბჭოთა კავშირი როცა დაინგრა, აღარ იყო საბჭოთა კავშირი, მაგრამ აღარასდროს აღარ იყო ისე როგორც ადრე, აი ეს ცოტა ესეთი, აი ცოტა აპოკალიფტური რაღაცა ჟღერადობის გამონათქვამებია, რომლებსაც სხვა ბევრი ისეთი ავტორიტეტული ფიგურა პოლიტიკაში ამბობს. მე მინდოდა მეკითხა ამ რელიგიის და პრინციპში სანიტარული დისკურსის რაღაცა ერთ რეგისტრში მოსვლაზე, პრინციპში ამ მსჯელობიდან აღარ უნდა გაგვიკვირდეს მაგალითად ის რატომ ვთქვათ მიაწყდა ხალხი ეკლესიებს მაშინ როცა ისინი მიაწყდა, ხო? იმ აზრით რომ დიახ, მაგრამ რელიგია მათ ხდებოდა მაგრამ იქ რაც ხდებოდა მე არ გონია რომ ადამიანები რომლებსაც ჰქონდათ სულიერი კრიზისი ამ პანდემიის დროს, შფოთვა, უიმედობა და ასე შემდეგ ის ადამიანები წავიდნენ ეკლესიაში. არა, ამ შემთხვევაში ეს იყო
სიჯიუტე მოდით ახლა უფრო ისეთი ტერმინი რომ გამოვიყო საყოფაც ხორბტერის უფრო მეტია ვიდრე საქმე იმაშია რომ ვის მხარეზეა კანონი კანონიერი ქურდი რატო ერქვა ქურდს რატო არ პროფესორად ქურდი კანონიერი ქურდი კანონიერი ნიშნავს იმას რომ ის თავაზობდა გარკვეულ ნაწილს საზოგადოების კანონის თავის ვერსიას და სახელმწიფო კანონზე მაღლა აყენებდა თავს მთელი ქურდული სიმბოლიკა როგორ ნახოთ ნიშნავს იმას, რომ ის ფერფეშტელავს სახელმწიფო საკონსტიტუციო კანონს, რადგანაც მას აქვს თავისი ვერსია კანონის. და აქ გამოსცადა ეკლესიამ როგორც ინსტიტუციამ, რამდენად ვის მხარეზეა კანონი. აი მაგალითად კლინიკურ შემთხვევას გეტყვით. მამა, რომელიც ეუბნება დედას, რომ შენ ამას კი ნუაკითხებ, ბავშვს წააკითხე ეს. რა მოხდა? ხან იმას წაიკითხავს ბავშვი, ხან ამას, მაგრამ აღმოჩნდა რომ დედა მაინც ამას აკითხებს. მე კიდე უნება მამამს კიდე ამასთან დაკავშირებით შეიძლება ისეთი საშინელი სკანდალი მოხდეს, ჩემ პაციენტის შემთხვევაში ალბათ. ისეთი საშინელი რომ ამას შეიძლება განშორებამდე მიიყვანოს სოფლმარი. რატომ? იმიტომ რომ არც ერთი თმობს და არც მეორე, მაგრამ რატომ? იმიტომ რომ ვის ხელშია კანონი, ვისი კანონი ვრცელდება ბავშვზე? ანუ ვისი ტექსტი, ჩემი ტექსტი შემოხთავაზე შენ კითხულობ მაინც იმას რაც შენ ურჩევ ბავშვს, ხო? შესაბამისად ეს სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაა. და ამ შემთხვევაში ინსტიტუციამ, ეკლესიამ როგორც ინსტიტუციამ, საკმაოდ პარანოიულმა ინსტიტუციამ გამოუცხადა ბრძოლა სახელმწიფო კანონს და გატესტა. შეამოწმა რამდენად მუშაობს მისი კანონი, რამდენად ეფექტურია მისი კანონი. ამიტომაც არ დაკეტა ეკლესიამ, ნუ ხალხი რომლებიც იქ მივიდნენ და რაღაცა დახაზულ გვირილებზე იყვნენ და ის იმ ხალხთან მელაპარაკეც არ მინდა, იმიტომ რომ რთული სიტუაცია, ერთგვარად ძალიან რთული სიტუაცია. და ჩვენ ნახეთ ეს ქართული მარშის დროს, ფილმის, კინოთეატრთან სანთლებით რო იდგნენ და ასე შემდეგ. ის ხალხი წავიდა ღამე, ესე იგი, როგორ აუარეს გვერდი კომენდანტის საათს, რომ 9 საათზე, 9 საათამდე შემოვიდნენ ეკლესიაში და დილის 6 საათზე გავიდნენ. უფრო სისასტიკე მეტი რა გინდათ, ხო? ეს სხვა საკითხია კიდე შეიძლება გადაუხვიეთ, მაგრამ იმდენად წარია ამაზე ფიქრიც, რომ დაბრუნდა ქურდული, თითქოს ისეთ განცდა რომ შაქრო კალაშოვი და ტარიელონიანის რაღაცები არის. ხო, საინტერესო თვითონ როგორც ინტერვიუებიც მოისმინეთ, არაფერთ არ განსხვავდება, არც ლექსიკა არაფერი. იაკობის და ამინა გამყარიძის, მეუფე იაკობის და ამინა გამყარიძის დაპირისპირება იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი. გამყრელიძე რომ თავს სიმართლებდა, ნუ მე რაიმე სხვა ვთქვი? მე რამე აღმოუდგენელია. ხო, ეს ამაზე ბევრი ფიქრი მოგვიწევს, როგორც საზოგადოებას, ადამიანები, რომლებიც ერთად ცხოვრობთ, იმიტომ რომ გვინდა არ გვინდა ჩვენი ოჯახის წევრები არიან, ჩვენი ნაცნობები. უფრო მეტი ილუსტრაცია და უფრო მეტი ის რომ უფრო კიდე დაგვანახოს ეკლესიამ თავისი სახე, მეტი აღარ შეიძლება. ანუ აი ეს 3 დღის უკან მოხდა საერთოდ სუპერ კომიკური შემთხვევა, რომ ყინწვისის კეთილგონიერი ავაზაკის სახელობის ეკლესიაში ერთმა მოდელმა ესროლა მეუზე. უკვე ვერც ერთი რეჟისორი ვერ მოიფიქრებს უფრო კომიკურ სცენარს. ესე იგი, ორი სახელი აქვს, ერთი არის მონანული ავაზაკი, ერთი ვერსია იყო ასე ვრცელდებოდა, მონანულია, მაგრამ ვინც მოინანია და მეორეა კეთილგონიერი ავაზაკი. ნუ რა თქმა უნდა, საქმე ეხება იესოს გვერდით ჯვარზე გაქრულ ავაზაკს. სტატიაში ლაპარაკობთ რელიგიის და სანიტარული დისკურსის გარკვეულწილად არ ვიცი გაერთიანოს თუ ერთმანეთისთვის უბრალოდ სანიტარული დისკურსის რელიგიურ დისკურსთან დამსგავსებაზე და თქვათ ჩვენი ლიდერი ეპიდემიოლოგების რაღაცა რელიგიურ ფიგურებად ტრანსფორმაციაზე რომლებმაც უნდა შეასრულონ ეს რაღაცა მამის ფიგურის როლი არ ვიცი რამდენად ზუსტად ან რამდენად ზედმიწევნით ასრულებენ ისინი ამაც მე გამიჩნდა კითხვისას ეს კითხვა დამებადა რომ რამდენად გავს მაგალითად ეს როლი ან რამდენად წარმატებით იმეორებს იმ ჟესტს რომელიც ჟესტიც თავის დროზე რელიგიამ ეკლესიამ შეასრულა საქართველოში გულისხმობ საბჭოთა კავშირის რღვევის შემდგომ მომენტს როცა მან ითავა
ჩამოშლილ ინსტიტუტებში, ჩამოშლილ სიმბოლურ წესრიგში რაღაცა ნუგეშისა და გამაერთიანებლის როლი და ჩვენ პრინციპში დღემდე არ ვიცი რამდენად ინტენსიურად ხდება ეს დღესაც, თუმცა ყოველ შემთხვევაში ერთი კვირის წინ და ორი კვირის წინ ასე იყო რომ მთელი თქვათ საზოგადოება თვალში შევციცინებდით გამყრელიძის და იმნაძის გამოსვლებს და ყველა გამოსვლას თვალს ვადევნებდით. მე მაგალითად არ გამომიტოვებია არც ერთი news outlet-ი რომელიც მათ ახალ განცხადებებს აშუქებდა და ამ შემდეგ რა. რამდენად მაგრამ ეს მათი ეს პოზიცია არის დროებითი, რადგანაც ძირითადად ისინი ეფუძნებიან ვირუსს. თუ კი ვირუსი დიდხანს გაგრძელდება, მათი ძალაუფლება რა თქმა უნდა თუ წარმოვიდგენთ რომ 10 წელი იქნება კორონავირუსი ისე როგორც ახლა არის, შეიძლება ჩავთვალოთ რომ მე შეიძლება საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭიც იყარონ და ასე შემდეგ. ანუ არაფერი წინ მაგას აღარ ეღობება, მაგრამ რადგანაც ეს მიახლოებით ისეა, როცა თქვენ თვითფრინავში ზიხართ და ფრინავზე ფიქრობთ, სანამ იქ ზიხართ, რო ჩამოხვალთ, მე სულ აღარ გაინტერესებთ იმისი ავტომატიზმი და არც იმის ფიქრობა, სანამ თქვენ თვითფრინავი ყანყალებს და ირყევა, მანამდე ფიქრობთ, რომ თქვენი ფრინავი უნდა იყოს პროფესიონალი და ამიტომ არის რომ პროფესიონალიზმზე კეთდება აქცენტი. როგორც სოდნა, როგორც ყოვლის შემძლეობის ფანტაზმის სამსახურში მდგომი, რომ თუ კი ის არის სოდნა და მე ეს დაპირისპირება უცხოეთში მოღვაწე ქართველ ექიმებსა და აქაურ ქართველ ექიმებს შორის, რამაც კიდე დაგვანახა ჩვენ თუ რამდენად დესტრუქციულია ჩვენი საზოგადოება, რომ ელემენტარულად საკვირველია, ანუ იქ მოხდა ის, რომ იქ ვიღაცამ თქვა, რომ რემდესივერის კურნალობა პროტოკოლი არ არის სწორი და მე მოხდა ჩაქოლვა, ჩემი აზრით ჩაქოლვა იმ ადამიანის, ვინც ამერიკიდან ეს თქვა. მიზეზით, რომ რაღაცნაირად შეეწინააღმდეგა ამ ლიდერს, ერთ-ერთ ლიდერს პანდემიის ვარსკვლავებს თუ არა. მაგრამ ყველა ქვეყანაში ესეა, გერმანიაში სტატიებს რასაც ვკითხულობ ახლა, ყველა უყურებს და შესცისინებს ამ ვირუსოლოგებს, ეპიდემიოლოგებს, იმიტომ რომ მათგან ელიან საშველს ესაა. სულ ახლობი. დოქტორი ფაუჩი ამერიკაში ყველაზე სექსუალურ კაცად დაასახელეს და არის აბსოლუტურად ეროტიზაცია ხდება მათი ფიგურების, იმიტომ რომ სიყვარულს გულისხმობს, უყვარდება. გიგა, ესე იგი, ერთ-ერთი საინტერესო გამოყენება ფსიქოანალიზის, ხო, რაც შეიძლება იყოს, შენ ბოლოს სტატიის ბოლოს გეწერა, სხვადასხვა ფსიქიური ორგანიზაციის ადამიანები სხვადასხვანაირად განიცდიან ამ პანდემიის მდგომარეობას, ხო და ჩვენ გაგვახსენდა მე და სოსო რომ ლაპარაკობდით ასეთი ფილმი ლას ფონ ტრიერის მელანქოლია, სადაც ძალიან გავს მელანქოლიაში აღწერილი სიტუაცია ჩვენ პანდემიის რეალობას, ხო, იქაც ძალიან უცბად და მოკლედ რომ თქვა რა ხდება ამ ფილმში, ხო, დედამიწას მოახლოვდება პლანი და მელანქოლია და მთელი ამბავია მეცნიერები უკვლევენ რომ დაგვეჯახება თუ არ დაგვეჯახება რა და არის პრინციპში სამი მთავარი გმირი ამ ფილმში კლერი და ჯასტინი, რომლებიც არიან დები და ამ კლერის ქმარი. ეს ქმარი ჯონი უდგება მეცნიერულად, ადევნებს სამეცნიერო სიახლეებს, აქვს ჭოგრიტი, უყურებს და იცის აკონტროლებს სიტუაციას და დიდი ალბათობით ეს პლანეტა აგულის გვერდს ასე რომ დარწმუნებულია რომ ყველაფერი კარგად იქნება და ასე ვთქვათ ინარჩუნებს თავის სიმშვიდეს. ჯასტინი ამასობაში არის საშინაო დეპრესიაში და ისეთ ცუდად არის რომ საწოლიდანაც ვერ დგება. და კლერი ეს რომელია მთავარი გმირი? კლერი რომელიც კლერი არის ცოლი ჯონის და კრისტენ დასტის პერსონაჟი ჯასტინი არის დეპრესიაში, ხო? და შემდეგ რა ხდება? ხო, უცბად აღმოჩნდება რომ ეს მელანქოლია მართლა გვეცემა, ანუ ეს საფრთხე არ იყო წარმოსახვიდი და ნამდვილია. ჯონი ეს დიდარი, ძლიერი, ფსიქიკურად გაწონასწორებული ადამიანი უცბად იკლავს თავს. კლერი მისი მეუღლე ასევე დიდარი, მაღალი სოციალური კლასის წარმომადგენელი ადამიანი, საშინაო პანიკაშია და თავის შვილთან ერთად კარგვის უდიდეს თავის რაღაცა სასახლესავით აქვს, რომლის ეზო არ თავდება და ვერ გადიან ამ სასახლიდან და ამ დროს ჯასტინი განიცდის სრულ რა ვიცი რა დავარქვა ამას. ანუ
უხარიას ვერ ვიტყვით, მაგრამ ის მთელი მისი დეპრესიულობა რაც გაქრება და არის თავდაჯერებული რაღაცნაირად ბედნიერი თუ არა მშვიდი და არის ერთადერთი ადამიანი, ვინც სამყაროს აღსასრულს ეგებება ჯანმრთელი ფსიქიკით თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ხო? და მე მგონი ეს კარგი მაგალითი იქნება, რომ აი ამ ფილმის მიხედვით რომ ეს ფილმი, რომელიც თქვენ ახსენეთ, არის სხვადასხვა მე მგონი ბოლო დროს ამდენი სემინარი ფსიქოანალიტიკური არც ერთ ფილმს არ დაუმსახურებია, იმიტომ იმ პერიოდში მე არ ვიყავი სხვაგან საფრანგეთში ვიყავი და იქ იყო სემინარზე ყველას უნდა და ელაბარაკა ამ ფილმზე, იმიტომ რომ მე გეტყვით რომ ეს კლინიკურად იმდენად ზუსტად არის გადმოცემული არა დეპრესია, არამედ მელანქოლია, ღრმა მელანქოლია. რომ მე არ ვიცი, შეუძლებელია ეს გადაეყო ადამიანს, რომელსაც არ ქონდა მელანქოლიური ფსიქოზის გამოცდილება. აი, შეუძლებელია, რომ ეს რაღაცნაირად ლიტერატურიდან ან რაღაცა ინტუიციით გაეგო რა არის მელანქოლია, ეს არის ის, რაც არის მელანქოლია და ნამდვილად ამ ფილმს როცა ურჩევ ხოლმე, იმას ვფიქრობ, ხო არა აქვს იმ ადამიანს დეპრესიის ან აი მელანქოლიის განვითარების საფრთხე, იმიტომ რომ ამის ყურების მერე ძალიან ძნელია რაღაც. ანუ რა ხდება ჩემი აზრით სხვადასხვა ის ეპიზოდი თვითმკვლელობის ერთ-ერთი კლინიკურად გავრცელებული ფორმაა თვითმკვლელობის. როდესაც ეს ხდება რეალურის, არა რეალობის, არამედ რეალური რეგისტრის აბსოლუტურად ის თლიანად ავსებს ჩემს ფსიქიკურ ცხოვრებას. რასაც უხეშად გამოვიწყავდი, უხეშად უარყოფდი, უცბად სრულიად იკავებს ფსიქიკურ ცხოვრებას და შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში ადგილი ფანტაზმისთვის ფსიქიკური მოვლენების, მიმდინარე მოვლენების ფსიქიკური გადამუშავებისთვის აღარ რჩება, ანუ და სასწრაფოდ იკლავს თავს, იმიტომ რომ ტკივილი იმდენად ძლიერია და უფრო მეტიც შეიძლება ტკივილი კი არა, რაღაც რაც უფრო მეტია ვიდრე ტკივილი, ანუ აბსოლუტური წალეკვის მდგომარეობა, რომელიც ეუფლება იმას და სწრაფად იკლავს თავს, ანუ აღარ რჩება ადგილი ფსიქიკური ცხოვრებისათვის, სულიერი ყოფნისათვის, არსებობისათვის ადგილი არ რჩება. მე ეს მავთული ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ უყურებს მრგვალი მავთული. უყურებს რომ ჩვენ ხედავთ რომ რეალობის სატურაცია ხდება, რეალობა ივსება მთლიანად. აღარაფრისთვის აღარ რჩება ადგილი. საერთოდ არაფრისთვის არ რჩება ადგილი და საქმე იმაშია რომ ამ თავარი გმირი ჯასტინის ბოლო განკურნება ესე თქო ცოტა უკეთესად როცა გწნობს თავს. დაკავშირებულია იმასთან რომ ის რაცაც აღწერს რეჟისორი რომ რაც უნდა დაემართოს დედამიწას ფილმის დასაწყისიდანვე ჩანს რომ ჯასტინთან უკვე მომხდარია ეს კატასტროფა. მასთან ეს ფსიქიკური კატასტროფა მოხდა. შესაბამისად ეს არის ის ვისაც ყველაზე ადვილად შეუძლია გადაიტანოს ეს ამბავი. რადგანაც მის სულიერ ცხოვრებაში ეს დარტყმა, დატაკება რომელიმაც ძალიან მოწყვიტა ის ხერხს უკვე მოხდა. საჭიროა ერთხელ ერთ მელანქოლიურ სუბიექტთან ვზავრობდი ისევ თვითმფრინავის თემას რომ დავუბრუნდეთ. ფრენის ფობია არ მოხდა, როჯანჯღარებს არ მიყვარს და ზოგ საერთოდ არ აქვს. ხო და პატარა თვითმფრინავი იყო და პატარა რაც უფრო პატარაა, მით უფრო ადვილად ერევა ქარი მოგეხსენება. ოღონდ მართლა მაგრად აჯანჯღარა, მართლა და ნუ ამ ჩემ მეგობარს ჰქონდა მელანქოლიის გამოცდილება, რომელიც სულიერ გადალახა ჩემი აზრით, სულიერ დაძრეული, მაგრამ ეს ხო ნამდვილად მელანქოლია. და რო ჩამოვედით სხვადასხვა ადგილებზე ვიჯექეთ სკამებზე და რო ჩამოვედით თქვი რომ რას ეს რა საშინელება იყო საერთოდ არ მიფიქრი ანუ ოდნავადაც კი და ნუ შეუძლებელია იმიტომ რომ ყველა ვინც იყო თვითმფრინავში სალონში ყველას ქონდა ან პანიკა ან რაღაცა მსგავსი მდგომარეობა მაგრად ქანაობდა მართლა და ჩემ მეგობრებმა კოლეგამ რომ არა მე არანაირი იმიტომ რომ მე უკვე გადავიტანე ისეთი რამ იმის მერე მე არაფრის აღარ მეშინია და თვალშორე ძალიან გავსე ჯასტინის მდგომარეობას რომ კატასტროფა უკვე მომხდარა და თელი და მე ადამიანი ვისაც მელანქოლიური მდგომარეობა გამოუვლია იმისთვის ესეთი რაღაცები აღარ არის საშიში. ანუ გიგა მელანქოლიურსა და დეპრესიულ შორის უფრო კარგად რომ გითხრა რა განსხვავება? დეპრესია ბევრი შეიძლება ამაზე ვიყვანოთ. დეპრესია არის მდგომარეობა, როდესაც მე გარკვეული ფრუსტრაციის, გარკვეული იმის სურვილის ლაკანიან სურვილის ობიექტი ეცემა, ხდება ნარცისტული დეზინვესტიცია რეალობის და ასე შემდეგ. მაგრამ მელანქოლიური მდგომარეობა გულისხმობს ობიექტის დაკარგვას, რომელიც არის არაცნობიერი ობიექტი, ანუ მე არ ვიცი რა დავკარგე. მე ვიწყებ ამ ობიექტის გლოვას, შეუძლებელია მისი გამოგლოვა, იმიტომ რომ მე არ ვიცი რა ვგლოვობ და ამავე დროს მე ვიდენტიფიცირდები დაკარგულ ობიექტთან
ანუ აქ ლარს ფონ ტრიერის ფილმში ზუსტად არის აღწერილი ეს მდგომარეობა. ფროიდის ნაშრომია 1900 მე მგონი 14-15 წლის გლოვა და მელანქოლია. გლოვა და მელანქოლია, სადაც ის აღწერს დაწვრილებით ამ მდგომარეობას, როდესაც მე ვიდენტიფიცირდები დაკარგულ ობიექტთან და დაკარგული ობიექტის ჩრდილი ეცემა ჩემს მეს, ანუ ეს დაკარგული ობიექტი იმდენად ინვესტირებულია ნარცისტულად, ეს შეიძლება იყოს ადამიანი, მაგრამ ეს შეიძლება იყოს სამსახურის სტატუსი, ადგილის საზოგადოებაში შესაძლოა, რომ ფაქტურად მოქმედებს როგორც ეს უცხო პლანეტა, რომელიც უნდა დაეჯახოს ჩემს მეს და წალეკოს და მე ამ დარტყმებს იღებს და ну, აგრეთვე მელანქოლია ჩვეულებრივი დეპრესიისგან იმით განსხვავდება, რომ დეპრესიის დროს გასაგებია წარმოქმნილია ბრალის გრძნობა, მაგრამ არა ისეთი სიძლიერით, როგორც მელანქოლიის დროს, იმიტომ რომ მელანქოლიური პაციენტი თავის თავს აბრალებს ყველაფერს ამ ქვეყანაში. მე არ არაობავ, არაფერს არ წარმოვადგენ. მე ვარ უღირსი, ნული, ზერო ფრანგები, ზერო. მე არ ვიმსახურებ სიცოცხლეს არაფერს და ესეთი ოტოაპრიზაციონა, ესეთი თვითბრალდებები ჩვეულებრივი დეპრესიის დროს არ ხდება. აი კიდე მამ ჯასტინის ეფექტი რო დავარქვათ ამას, ესეთ პატარა სტატია წავიკითხე, რომელიც ჯასტინის მდგომარეობას ამ პლანეტის დაცემის დროს, ხო, როცა ის აღარ არის ცუდად ხსნიდა, ეს შემდეგი მსჯელობით სლავოჟეკის ტექსტებში საუბრობს ხოლმე ესეთ ფენომენზე, როდესაც სუპერეგო, საზოგადოებრივი სუპერეგო, თუ შეიძლება ასე ითქვას, თანამედროვე ცხოვრებაში მოგვიწოდებს, რომ გავერთოთ. ესეთი ინსტრუქციას გვაბრძანებას გვაძლევს, რომ ეს არის პლუს ხო, და ან ყველა ადამიანი სინამდვილეში არის დატანჯული ამ ბრძანებით, რომ ისი ამოწა. შეგულებებში როცა მიდიან შაბათს. ყოველი დღე, როდესაც არის იღებ ამ დიდ სიამოვნებას, ესე იგი რაღაცას აშავებ, ხო? და ასეთი პანდემიური ან კატაკლიზმური ან აპოკალიფსური მოვლენები რაღაც აზრით შეიძლება ითქვას, რომ გვათავისუფლებს ამ მოწოდებისგან, ამ ბრძანებისგან, რომ ისი ამოვნე. და რაღაც აზრით ეს პანდემიაც შეიძლება ესე ითარგმნოს, ხო? კი ბატონო, ეს იმპერატივი, სუპერეგოს იმპერატივი თანამედროვე პოსტმოდერნის ეპოქაში, რომ plus de jouir ლაკანიამოდა უფრო მეტი და დატკბირად შეიძლება კიდე. აი ეს კიდევ აღარ არის და ამას შეიძლება დავარქვათ სიმბოლური წვეტა. ანუ მაგალითისათვის, როცა თქვენ ჭამთ გემრიელ ნამცხვარს, მარტო რო ხართ სახში, კიდე მოიჭრით ერთ ნაჭერს, კიდე ნახევარი ნამცხვარი შეიძლება შეჭამოთ, ხო? მაგრამ როცა ბავშვი აკეთებს ამას, არა, თქვენ უნდა ეს უკვე მეორე ნაჭერია, როგორ საერთმანისია. და ყარდება გარკვეული სიმშვიდე. მაგალითად, ბავშვი, რომელიც იწყოს ზღაპარი მომიყევი, დედა, მოუყვა ერთი ზღაპარი დედამ. მე კიდე მომყევი, კიდე არ იძინებს ეს ბავშვი და კიდე რო უთხრა, კიდე მომიყევი ზღაპარი, დედამ უთხრა, მე არ ვიცი მეტი ზღაპარი. გაიწიშა და იძინა. ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ წყარო სიამოვნებით, ტკბობის წყარო შეწყდა. ავიღე ერთი კრუასანი შოკოლადით, შევჭამე, მეორე აღარ მინდა, მაგრამ აღარ ვჭამ, იმიტომ რომ ჟუისანს ქვია ამას, ესე იგი ლაკანიანური ფსიქოანალიზში, ტკბობა, რომელიც ხდება გარკვეული იმპერატივი და მომიწოდებს, რომ ყველაფრისაგან და ყველგან მივიღო გარკვეული სიამოვნება. სხვათა შორის, ბევრი დაირაზმა ამისთვის ამ იზოლაციის და კარანტინის პერიოდში. თქვენს რომ ეხლა დავჯდებით, წიგნებს წავიკითხავთ, ეხლა ვივარჯიშებთ, ეხლა იმას ვიზამთ, ეხლა ამას ვიზამთ და ბევრს ჩამწარდა ეს გეგმები ჩაეშალა, იმიტომ რომ იქ გაჩნდა ახალი, კი იყო მცდელობები, რომ ადამიანებს გარკვეული რეჟიმი დაეწესებინათ საკუთარი თავისთვის, სწორედ იმ კუთხით, რომ ჩვენ რახან ვერ მუშაობთ, მაშინ ჩვენ უნდა მოვასწროთ ყველაფრის გაკეთება, რასაც აქამდე ვერ ვასწრებდით და საქმეც იმაში, რომ რასაც აქამდე ვერ ასწრებდნენ არა იმიტომ, რომ მუშაობდნენ, არამედ იმიტომ, რომ რაღაცა ფაქტორები მაინც იმიტომ, რომ ხო იცით თქვენ, რომ დასაქმებული ადამიანები კითხულობენ წიგნებს და უსაქმურებით და პირიქითაც არის და ამაზე არ არის სინამდვილეში დამოკიდებული ეს. ანუ იქ, როდესაც თქვენ მაზოხისტური პოზიცია გაქვთ და მარტო მუშაობთ და ვერ ერთობით და გონიათ, რომ დრო არა გაქვთ, ესეც არ არის და სინამდვილეში ეს არ არის სიმართლე, რომ იმიტომ ვერ წავედი ფილმს ვერ უყურე, იმიტომ ვერ დავლი ერთი ჩიქაღვინო, რომ ბევრს მუშაობ. სინამდვილეში არ არის სიმართლე. ამიტომ სახლში ვინც დაждდა, ეხლა ვინც არ მუშაობს, იმათაც ვერ უყურეს ფილმს და ვერ წიგნები ვერ წაიგებს. ესეც მეჩვენება, რომ ერთის მხრივ ეს მოწოდება თითქოს გაქრა გართობის, მაგრამ გაჩნდა ეს პროდუქტიულობის ბრძანება, ასე ვთქვათ, ხო, ახლა ასეც შენაღწევ. გამოიყენე ეს დრო.
მე პირადად ჩემ თავზე ამ ზეწოლას ვგრძნობ რა, რომ რაღაცა რო არ ვაკეთებ რაღაცას, ანუ ეხა ხო ბევრი დრო მაქვს რა. და უფრო უნდა გამოვიყენო ეს ვისწავლო, ეს წავიკითხო, ამას უყურო. ხო, ესეც მეგონი სუპერეგოს ბრძანება გადამუშავდა, გადაეწყო სხვა პოზიციაზე, ასე ვთქვათ. კი, ის რო თავიდან სხვადასხვა პირველი პერიოდი, პირველი 10 დღე იყო ის რო ხო აი არც სამუშაოზე არ უნდა წავიდე, ის გასაგზავნი არ მაქვს, ის შეწყდა, ხო რა კარგია და ცოტა ხანი ასე ვთქვათ იყო აი ეს გაშვება. შვებულება სუპერეგოს. ხო, მაგრამ მე ისევ ჩაირთო. და ჩაირთო აი ზუსტად როგორც თქვით, პროდუქტიულობის იმპერატივით. ფილმს რო დაუბრუნდეთ, გაკვრით და ბარემ დაუბრუნდეთ, პრინციპში ძალიან ლამის გამოწვევითი სიზუსტით არის ნაჩვენები ეს კონტრასტი, ხო, ამ კლერისა და ჟასტინის პერსონაჟებს შორის როგორ უმკლავდებიან ის ამ ისინი ამ გარდაუვალ სიტუაციას, ხო? იქ ძალიან ლამის ტკივნეულად სასაცილო სცენაა, როცა ეს გოლფის მოედნის კარტით გარბის წვიმაში ეს კლერი ბავშვთან ერთად რომ დაემალოს პლანეტას, რომელიც მის პლანეტას ეჯახება, მაშინ როცა სრულიად აუღელვებლად ჯასტინი აგებს პატარა ფსევდოკონსტრუქციას, რაშიც უბრალოდ უნდა შეეგებონ იმას, რაც გარდაუვალია რა. ზოგადი კითხვა მქონდა ფსიქოანალიტიკურ პრაქტიკაზე და ფსიქოანალიტიკურ თეორიაზე, გიგა შენთვის რომ დამესვა, კითხვა შემდეგია, ხო, რაში როგორ შეიძლება დაგვეხმაროს ფსიქოანალიტიკური თეორია, არა მხოლოდ ჩვენი სიტუაციის ახსნაში, არამედ აგრეთვე მასთან გამკლავებაშიც, ხო? რა შეიძლება იყოს მისი როგორც ამხსნელის ძალა და რა შეიძლება იყოს მისი როგორც არა ვთქვათ რაღაცა ბომბასტური ტერმინებით ვთქვათ განკურნების და ასე შემდეგ, არამედ სიტუაციასთან გამკლავების გარკვეული მიდგომის გამომშრალების ძალა. მე ვიტყოდი რომ ფსიქოანალიზის სხვადასხვა ფსიქოანალიზის ერთ-ერთი ნაკლოვანება შეიძლება იყოს ის, რომ აქტუალურად მიმდინარე მოვლენებში ფსიქოანალიზი ვერასდროს ვერ ერთვება. თუ გნებავთ, როდესაც პაციენტს ვიღებ, ჩვენ ვიტყვით, აი რა მოხდა შენს ბავშვობაში, როცა შენ იყავი მოზარდი, მომიყავი მამაზე და ჩვენ ფაქტიურად მომხდარ რეალობის წინაშე როცა ვდგებით და როცა ეს რეალობა დროში დასრულებულია და არა მიმდინარე და არა აქტუალური, ფსიქოანალიზი მაშინ იწყებს შვიდ გარემოში, ასე ვთქვათ, მუშაობას. რა და როდესაც პრობლემა თუ პანდემია იქნება ეს ომი თუ რაც არ უნდა იყოს მიმდინარეა, ასეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ფსიქოანალიტიკოსების პოზიცია მოკრძალებული მათ არიციან რა როგორ გაუმკლავდნენ მიმდინარე მოვლენებს, იმიტომ რომ მიმდინარე მოვლენები ეს არის ობიექტურ რეალობაში, ეკონომიკური, სოციალური, სანიტარული, სამედიცინო რეალობაში მიმდინარე მოვლენები. მაშინ როდესაც ფსიქოანალიზს აინტერესებს არა რეალური მოვლენები, არამედ ის თუ როგორ მოხდა ამ რეალური მოვლენების სუბიექტივაცია. ანუ რა სუბიექტური მნიშვნელობები შეიძინათ მაგალითად პაციენტის ცხოვრებაში იმან, რომ მათი მშობლები გაშორდნენ, როცა ის ხო 6 წლის. ან რა სუბიექტური მნიშვნელობა შეიძინა პაციენტის ცხოვრებაში იმან, რომ ის რო იყო 8 წლის, მაგალითად მე ხავს პაციენტი სომხეთიდან, მოხდა გიუმრიში, ლენინაკანში მოხდა მიწისძვრა. გასაგებია რომ ეს მატრანვირებელი იყო, მაგრამ რატო იყო მატრანვირებელი? რა იფიქრა იმ დროს და ფსიქოანალიზს აინტერესებს თუ კონკრეტული რეალური მოვლენა რა სტატუსით, რა სახელით, რა ფორმით ჩაეწერა ჩემი როგორც სუბიექტის ისტორიაში. ან ვერ ჩაეწერა. და მე ამას განვიცდი როგორც უცხოს სხეულის, რაღაცა რომ გადაყლაპოთ, რასაც თქვენი კუჭი ვერ ინელებს, ვერ შლის. რასაც ქვია ტრავმატიზმი, თქვათ, როცა ფსიქიკური ცხოვრება შეანგრია რაღაც მოვლენა, მუხეშად შეანგრია და თქვენ ღამე გეღვიძებათ, იმიტომ რომ მუდმივად გესიზმრება შენგრევის, შელეწვის მომენტი, რომელსაც არანაირი აზრი არ აქვს და სიზმარი ვერაფერს ვერ უხერხებს, იმიტომ რომ ისე გესიზმრებათ, როგორც მოხდა ეს რეალობაში. ტრავმა, მაგალითად, გადაბრუნება მანქანით და ის გესიზმრებათ სულ. ფლეშბექი ქვია მას, რომელიც შემოდის, იჭრება ფსიქიკაში უხეშად. და ფსიქოანალიზის როლი ასეთ შემთხვევაში უნდა იყოს ის, რომ დაეხმაროს ადამიანებს პაციენტებს, მაგრამ ამავე დროს კონფერენციებით, სტატიებით, ლექციებით, რაც სამწუხაროდ ჩვენთან არ ხდება. ჩემი დიდი მის რა ქვია ძალისხმევის მიუხედავად, მაინც ძნელია საქართველოში ჩვენ სფეროში განსაკუთრებით
ადამიანების გაერთიანება და ასე შემდეგ. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა არსებობდეს გარკვეული დისკურსი, რომელსაც ჩვენ ვწოდებით ფსიქოანალიტიკურ დისკურსს, რომელიც ეფუძნება არა რელიგიას, არა სანიტარულ ლოგიკას, არა პოლიტიკას, არამედ არაცნობიერს და სუბიექტის დისკურსს. ფსიქოანალიტიკური დისკურსი ეფუძნება სუბიექტის დისკურსს, ანუ ჩვენ უნდა მოვისმინოთ, რას ლაპარაკობენ ადამიანები, რა შიშებს გამოთქვამენ ისინი და დავეხმაროთ მათ ამის სუბიექტივაციაში, რომ მიმდინარე რეალურმა მოვლენებმა შეიძინონ სტატუსი რეალური, შეიცვალონ სტატუსი რეალური, სტატუსით ფსიქიკური. რომ პანდემია, რომ ეს გახდეს ისტორიის ნაწილი, მაგალითად, რამოდენიმე წლის შემდეგ ბავშვებმა ჩვენც რომ მოუყვეთ, ვაი გახსოვს, როცა იყო პანდემია, როცა მოხდა ეს, რომ შეიქმნას ნარატივი, ამასთან დაკავშირებით ფსიქოანალიზი არის ნარატივი, ხო? თქვენ პაციენტს უნდა მომიყევით თქვენ რას გრძნობთ მაშინ და როგორც კი ის იწყებს მოყოლას, როდესაც ის სიტყვებს და ენობრივ წესრიგს უქვემდებარებს რეალურ მოვლენებს, ეს რეალური მოვლენები ასატანი ხდება და ენსკრიფციონი იწერება ფსიქიკურ ცხოვრებაში, როგორც ჩემი ისტორიის, ჩემი ქვეყნის ისტორიის ნაწილი და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, ამაში უნდა დაეხმაროს ფსიქოანალიზი, რომ მიანიჭოს აზრი, მნიშვნელობები და ალბათ ფილოსოფიაც, ალბათ სოციოლოგიაც. მაგრამ როგორც ხედავთ ჩვენ ძირითადად სამწუხაროდ თქვენ ფილოსოფოსები ხართ და ალბათ დამეთანხმებით საქართველოში, ძირითადად არის ეთიკური ან მორალური პოზიცია. აი მაგალითად, ახლა მიახტებიან პატრიარქს, მერე მიადგებიან გამყრელიძეს, ამირანს. და არის მუდმივად აი ეს მე ვკითხულობ ფილოსოფოსების ტექსტებს, სტატუსებს და არის საშინელი კრიტიკა, ეს ქართველები, ეს იქ, აი დასავლეთში იდეალიზაციასა და გაუფასურებას შორის. იშვიათად წაიკითხავთ რაღაცა ისეთ, სადაც ადამიანი მსჯელობს და აინტერესებს, რომ ის მსჯელობა ერთი ლიმიტირებულია, იმით რომ რაღაცები არ იცის. ესეც სტატია ცოტა სადაც კითხვები იყოს დასმული და ან სურვილი რომ სხვასთან ერთად. მე აი თქვენს იმას ძალიან დიდი იმით გამოვეხმაურე, იმიტომ რომ როგორც წესი თუ რაღაც მოხსენებას ვაკეთებთ ან კონფერენციას ან რაღაცა უფრო ან ჟურნალისტი შეიძლება იყოს დაინტერესებული, ან სხვა სფეროს წარმომადგენელი, აი საერთოდ სხვა სფეროს. და იშვიათად რომ კოლეგამ ან სოციალური მეცნიერებების წარმომადგენელი სხვას დაუკავშირდეს უთხროს რომ მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. მაინც იშვიათია ჩემი აზრით, რა ვიცი. ხო და აი ზუსტად რა უნდა მოხდეს სოციალურ მეცნიერებებმა და ფსიქოანალიზმა უნდა შექმნან გარკვეული დისკურსიული ველი, ლაპარაკი უნდა სხვა ფრანგების ფას არაფერს არ აკეთებენ. რაც არ უნდა მოხდეს, ერთადერთი მათი რეაქცია რომ შეიკრიბონ და ილაპარაკონ. ზე კონფერენციაზე და მე ამასთან დაკავშირებით ყველა ასოციაციას და გაერთიანებას აქვს თავისი ჟურნალი. სხვათა შორის უნდა გითხრათ კიდე ერთი რამ, რომ საფრანგეთში ფსიქოპათოლოგიასა და ფსიქოანალიზში არსებობს 70-მდე სამეცნიერო ჟურნალი. საქართველოში არ არის არც ერთი. აი და აქედან გამომდინარე, მიდის ეს Facebook-ის რას დავამატებდი არის, რომ ანუ ფსიქოანალიზი ხა მე და სოსო მაგალითად დიდი ხანია დავინტერესდით უფრო ჟიჟეკიანური პერსპექტივით, ხო და სლავო ჟიჟეკი ფსიქოანალიზს იყენებს არა კლინიკური, როგორც კლინიკურ პრაქტიკას, არამედ როგორც კულტურის კრიტიკის ინსტრუმენტს და ცდილობს გაიგოს თანამედროვე სამყაროში ფართო კულტურული მოვლენები. ხო და პრინციპში საქართველოში რაც ამ როლს არ თამაშობს ფსიქოანალიზი და ალბათ ამ მიმართულებითაც ბევრი რამე პასუხის და ბევრი ინსტრუმენტის მოცემა შეუძლია. სლავო ჟიჟეკი კარგი მაგალითია, თუმცა ის ძალიან ისეთი პოპულისტურიც არის, მაგრამ ძალიან კარგი მაგალითია, იმიტომ რომ ჟიჟეკი სხვადასხვა მნიშვნელოვან რამეს ამბობს, როდის იწყება პანიკა. ის ამბობს, რომ მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს დიდი სხვა ლაკანის გააგებით. ეს ინსტანცია, სხვა როგორც ინსტანცია, რომელსაც მე მიმართავ და რომ ვფიქრობ, რომ რაღაცა უნდა მას ჩემგან. ამ პარადებზე, ამ აღლუმებზე საზოგადოება ცდილობდა, რომ შეენარჩუნებინა დიდი სხვა, როგორც თითქოს რაღაც რაც მართლა არსებობს. რომ ისინი თითქოს ცდილობდნენ, რომ აღმოეფხვრათ და ამოექოლათ დიდი სხვის არარსებობა. რომ არ არსებობს, ანუ რომ სხვა შორის ახლა ნახე ბერგმანის ფილმი ნათელი ღამეები თუ ნათელი ზამთარი ქვია ესე. როდესაც მღვდელი განიცდის ღრმა დეპრესიას ზუსტად და მასთან მიდის თვითმკვლელობის აზრების მქონე, სუიციდური აზრების მქონე მრევლი.
და მას ეუბნება დახმარებას უთხოვს და ის ეუბნება რომ არაფერში არ არსებობს დახმარება, რომ არანაირი ზამისლა, არანაირი ჩანაფიქრი ღვთიური არ არსებობს და საერთოდ მე თვითონაც არაფერს არ მგავსებს. ის კაცი წავდა მოიკლავს თავს, რა თქმა ესე ვითარდება რა. და ზუსტად ჟიჟეკი ამბობს, რომ ისინი ცდილობდნენ საბჭოთა კავშირის დროს, რომ შეექმნათ რაღაც ინსტანცია, რომ მართალია ღმერთი არ არსებობს, მაგრამ გარკვეული ჩანაფიქრი არსებობს. და ჩვენ როცა ვცეკვავთ, პიონერები ვართ, თეთრი მაისურებით მოვაბიჯებთ, წითელი ხელსახვევებით და ასე შემდეგ, ჩვენ უმღერით ამ დიდ სხვას და ჩვენ რომ მას უმღერით ის არსებობს. როგორც კი შეწყდება ეს მასკარადი, იმ წუთში შეწყვეტს არსებობს ეს დიდი სხვა. და მე ვფიქრობ, რომ ეს დიდი სხვა ახლა არის სამედიცინო და მეცნიერული სხვა და ჩვენ გვინდა რომ დავწმუნდეთ მეცნიერების ყოვლის შემძლეობაში და საქმეც ამაშია ზუსტად რომ როდესაც ტესტენგის ცერცვაძე და სხვები გააკრიტიკეს სხვა ქვეყნიდან რატომ არ აპატიეს იმათ კრიტიკა იმიტომ რომ თქვენ ეჭვი შეიტანეთ მათ ყოვლის შემძლეობაში რაც არის ჩვენი 7 ძილის გარანტია ესე იგი თქვენ ჩემში ფოტო გააჩინეთ როდესაც მე თქვენ გენდობით 100%-ით წარმოიდგინეთ და მე მთლიანად გენდობით თქვენს იდეალიზაციას ვახდენ და მგონია რომ მე გადავრჩები იმიტომ რომ თქვენ არსებობთ და მე ვიღაც გაკრიტიკებთ თქვენ და გისვამთ კითხვას ეს ნიშნავს იმას რომ ის გააჩინოს ჩემსა და თქვენ შორის გააჩინოს ბზარი ეჭვი და ეჭვი როგორც კი გაჩნდება ეჭვი სადაც ეჭვია იქ ფოთვაც არის იქ აზროვნებაც არის და 1000 პრობლემატური საკითხები და როგორც ნასწავარია ეს არ არის კითხვა რომლითაც ჩვენ თქვა ზოგადად პუბლიკა მიმართავთ მათ ხომ ჩვენ მიმართავთ რომ გვითხარით აბა საიდან წარმოიშვა გვითხარით კიდევ მეტი გვითხარით რამდენხანს გაგრძელდება როდის დამთავრდება ეს ჩვენ რა გავაკეთოთ ამისთვის ხო ბომბავთ მათ ამ კითხვებით საიდანაც ვითხოვთ შეუძლებელ პასუხებს ხო და მათი თქვათ კრიტიკის მხრიდან წამოსული კითხვები ეს არ არის იგივე კითხვები ის კითხვებია რომ იქნებ სხვანაირადაა საქმე იქნებ სხვა რამე გვეცადა და ასე შეიძლება ეს კითხვა კი არ არის ეს არის ლაკანი ამბობს დემანდა მოთხოვნ მიმართავთ ჩვენ მათ შევთხოვთ პასუხს ვავედრებთ პასუხს და ის კითხვა ისინი რო უსვამენ ის უცხოეთში მოხდა ისინი პროვოკატორები არიან აშკარად რომ თქვათ შეიძლება ჩვენ ხوار ვართ თქვენ და მე არა ვართ ექიმები და კი ბატონო სწორ კითხვას უსვამს მე რა ვიცი როცა პარანოიკი ვარ როცა იდეალიზაციას ფაზაში როცა ვარ ვიღაცის ვირუსოლოგის თქვათ არა ასე შემთხვევაში მე 100%-ით ვიცი რომ ის პროვოკატორია მაგრამ როცა მე მათ იდეალიზაციას არ ვახდენ იმისი კითხვაც მაინტერესებს მაგრამ ის კითხვას კი არ ჩონს ის ამ ფიგურების ავტორიტეტს აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს არის გასაგებია პატიო. კი ბატონო. ერთია რომ მე კითხვა დამისვათ და მეორეა რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოთ მაგალითად სხვის თვალში ჩემი ავტორიტეტი. და ასე შემთხვევაში ეს გაცოფებას იწვევს. სწორედ რატომ უნდა გაცოფებულიყვნენ უბრალოდ თქვენს რომ იქაურებმა თქვენს რომ ну წამალი, მაგრამ ის ნიშისტი აღმოჩნდა კიდე და ნუ არ ვიცი. ეს ცირთულეები. და მე ის გვარამია დაჩქმიტა ის. ნუ მოკლედ რა ერთი სიტყვით იმ ხალხს ეიფორიაშია, ვინც ეიფორიაშია და ვინც ხალისობს, აგრეთვე ვერ გაამტყუნებთ ეს. მალე ეს დამთავრდება, იმიტომ რომ შედეგები არ დააყოვნებს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრათ მე თქვენი. მადლობა შენ გიგა, ძალიან საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა გითხრათ ჩვენს.